20 მარტი, ჩემი მეგობრებო, და გვაქვს ბუნიობის დღესასწაული. კარგია და სასურველია, იმიტომ რომ ბუნიობა, მაგიდაზე გქონდეთ ასევე ხილი, ასევე რამე ტკბილეული. მე პირადად ხოლმე მაქვს თაფლი. სტიქია მინიმუმ ცეცხლის სტიქია და მაქსიმუმ ორი ჩართეთ ისევ საკმეველი, ეს იქნება ჰაერის სტიქია და აქ უკვე გვემატება წყლის სტიქია. ბუნიობის დღესასწაულზე ძალიან კარგია, რომ პირიქით მოვიზიდოთ ჩვენს ცხოვრებაში ბედნიერება, წარმატება, წინსვლა, აუცილებლად წითელი სანთელი. სასურველია, რომ გამოთქვათ ასე: მე უკვე მაქვს ჩემ ცხოვრებაში სიყვარული, ძალიან ბედნიერი ვარ და აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ ამ შემთხვევაში თქვენი სურვილი უნდა შვიდჯერ გაიმეოროთ. ასეთი ნიშანი, ეს არის რუნა ფეხუ, რომელიც დაგვეხმარება ჩვენი სურვილის მოზიდვაში. ამ თქვენ სურვილთან და რუნასთან ერთად ინახავთ სამი თვის განმავლობაში და დაველოდოთ სურვილის ასრულებას.